პოლონეთი არის თავჯდომარე ქვეყანა, უთოს გაცრავად რა. Მემდინარე წელს 2022 წელს ეუთოს თავჯდომარე ქვეყანა არის პოლონეთი, ყოველ წელიწადს იცვლება, როგორც იცით. Ქვეყნები თავჯდომარეობენ ამ ევროპულ ორგანიზაციას და საგარეო საქმეთა მინისტრი ზბიგნევ რაო არის ადამიანი, რომელიც არის თავჯდომარე ოფისში, როგორც უწოდებენ. Man ისაუბრა როგორც ორმხრივი ურთიერთობების საკითხებზე საქართველოს პოლონეთ შორის, ასევე ეუთოს ძალისხმევაზე, რომ საქართველოს თემა ოდმევად იყოს დღის წესრიგში, განსახილველ დღის წესრიგში, სამწუხაროდ იყო საკმაოდ საინტერესო ინიციატივები პოლონეთის მხრიდან, ეს უკვე იანვარში გაჟღერდა, მაგრამ რუსეთისა და ბელორუსის პოზიციების გამო განვითარება ვერ პოვა, ჯერ კიდევ ომამდე ვერ შეიქმნა ის ფორმატი, რომელსაც პოლონეთი სთავაზობდა ეუთოს წევრებს, რათა განხილულიყო საფრთხეები, გამოწვევები და ამ გამოწვევებზე რეაგირების თემები. Ამ საკითხებზე ქონდა საუბარი, რასაკვირველია უკრაინის თემა, როგორც ერთ-ერთი გამოვლინება იმ აგრესიისა, რომელიც 2008 წლიდან და კიდევ უფრო ძველი პერიოდიდან გრძელდება. ვისაუბრეთ იმაზეც, რომ საქართველო პრაქტიკულად არის უკრაინის შემდეგ ყველაზე საფრთხე ზონაში მყოფი ქვეყანა რუსეთის აგრესიის პირისპირ და ასევე იყო ძალიან მყარი კაფიო პოზიცია გამოხატული, როგორც პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მხრიდან, რომ საქართველოს მუდმივად ექნება მხარდაჭერა და საკმაოდ აქტიური მხარდაჭერაც, როგორც ორმხრივ ურთიერთობებში, ასევე ევროპის თანამშრომლობისა და უსაფრთხოების ორგანიზაციაში. უსაფრთხოების ნაწილი რომ ამოწყობა, ხო, ეხა მიდის აქტიური მოლაპარაკებები უკრაინას შორის, ისინი თხოვენ განსაკუთრებულ გარანტიებს, უკრაინა ითხოვს, აი ამ ნაწილში საქართველოს არ უნდა იყოს ოპოზიცია იმის გადავალად, რომ საქართველოს თითქოს ამ ნაწილში არ ჩანს და სტრატეგიული პარტნიორები რა შეეხება საგარეო სტრატეგიულ თემებს, რომელიც ეხება მითუმეტეს ამ კონფლიქტის საკითხს, რაც მოუგვარებელია, თქვათ, საქართველოს შემთხვევაში, რაც ოკუპაციას მოყვა და იმ საშინელებას, რაც უკრაინაში ტრიალებს ამ ომის გამო და რუსეთის ინტერვენციის გამო, რასაკვირველია ოპოზიციას გააჩნია თავის განცხადებები, მაგრამ არც ერთი მათგანი დღემდე არ არის ისეთი, რომელზეც შეიძლება რაღაც დისკუსიის საქმიანი კამათის თუნდაც გაგრძელება, ვინაიდან აქამდე დღემდე ყველაფერი არის წინაპირობა გარკვეული პროვოკაციული თემების წამოწევისა და რასაკვირველია ამ მხრივ ოპოზიცია რას ამბობს, დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ვინაიდან ჩვენ მაინც ვფიქრობთ, რომ სტაბილურობა არის მთავარი თემა, რაც უნდა ამ პერიოდში შევინარჩუნოთ. ეს არის რეალობა. დანარჩენი იქ უკრაინასთან პარალელების გავლება, უსაფრთხოების გარანტიების თვალსაზრისით, ეს ყველაფერი არის თემები, რომელიც რასაკვირველია საინტერესოა, მათ შორის საერთაშორისო ასპექტში, ორმხრივი ურთიერთობების ასპექტში, მაგრამ ეს არის საკითხები, რომელზედაც მსჯელობა ამ კონტექსტში, ამ რაკურსით, მითუმეტეს თუ კი ეს ოპოზიციის ინიცირებულია, კონკრეტული ოპოზიციის ინიცირებულია, არ მიგვაჩნია როგორც აღნიშნეთ. ელჩების დანიშნვის საკითხს. სააკაშვილის თემასთან დაკავშირებით, მაშემდეგ შეხვედრა დასრულდა, განსხვავებულ ვერსიებზე საუბრობენ მხარეები. უმრავლესობა ამბობს, რომ პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა თქვა, რომ თქვენი კონსტიტუციით უნდა გადაწყდეს, თუმცა თინა ბოკუჩოვამ დაუწუნა სამხარეო ეს ინტერპრეტაცია, რომელიც გამოიტანა. მაგრამ და ეს პოზიცია შეცვლილი არ არის შუამავლის პოზიცია პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრის, რომ შუამავლის როლს ირგებდა პოლონეთი. არასდროს არ ყოფილა. მე არ მახსოვს, რომ პოლონეთს ოდესმე შუამავლის როლი მოერგო, მაგრამ მე რაღაცა ბალანს შემოვიტანა ამ კომენტარებში, ვინაიდან ყოველთვის ნებისმიერი ქვეყანა, ჩვენი მეგობარი ქვეყნები ყოველთვის მონდომებულები არიან ასაკურველი საქართველოში სტაბილური ვითარება იყოს და ამ პრობლემას მიიჩნევენ ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რეგიონალურ ჭრილში. რა შეეხება დახურულ შეხვედრაზე საუბარი რას შეეხო, მე დავადასტურებ იმას, რომ
Polonetis, Bagalma Tsaromat Genelmat Kvaro, Rasakurul, Esaris, Sasamatlu, Esaris, Kanon Devloba, Esaris, Kodeksi, da ამის მიხედვით უნდა გადაწყვიტოს ქვეყანამ შიდა საკითხები და ჩვენც უნდა მოვიპოვოთ ძალა ჩვენში რომ ამ საკითხებთან და გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით კონსენსუს მივაღწიოთ. მაგრამ ამავე დროს ისიც ითქვა რომ პოლონეთშიც არაერთ სხვა ქვეყანაში, მაგრამ პოლონეთია გასუხისგებელი საკმაოდ სერიოზული დაპირისპირება არსებობს ოპოზიციასა და უმრავლესობას შორის. ასე რომ სკანდალის შექმნის წინაპირობა არ არსებობს, არც ერთი კომენტარის გათვალისწინებით. იყო კი სააკაშვილიძე. არა, არა, არყო არ ამ თემაზე უცხოეთში გადაყვანასთან დაკავშირებით საუბარი არ ყოფილა. პოლონურმა პოლონეთის მაღალმა წარმომადგენლებმა დაადასტურა თავის პოზიტიური დამოკიდებულება ყველას მიმართ. Açori Saakashvili smimart, qvelas smimart da tkva ro sakitkhebi romelis ukavshirdeba Saakashvilis, romelis ukavshirdeba nebismier sva temas, umralesobasa da opozitsia shoris urtiertobebis temas, rasakurule shida resursis saputzvelze unda gadaqdes da rat sheekheba shuamavlis roltan dakavshirebit, nu avtsvet temas ise ro mere am temaze gagvertes kidev akhali damatebiti არა, თუ მე მაშინ თქვენ იძულებულს ვთით მესამე პრეზიდენტს უპასუხო და არ მინდა ამ შეხვედრიდან გამომდინე არავით არის მაგდაგვარი ან შუამდგომლობა ან შუამავლობა ან პოლონეთის რაღაც დაკავშირება პოლონეთის როლის იმასთან რომ სააკაშვილს რაღაცა ეკუთნის კანონ გარეშე დამოკიდებულება ამაზე საუბარი არ ყოფილა და არც შეიძლება რომ ყოფილიყო ვინაიდან პოლონეთი ძალიან ყარად იცავს იმ პოზიციას რასაც ქვია ნეიტრალური პოზიცია სხდომა მიმდინარე ერჩების დანიშნაზე გითხარით თუ კი პრეზიდენტი არ ამბობს ბოლომდე სიმართლეს რა მიზანი აქვს ალბათ არა დანიშნულა და რას ნიშნავს ქვეყნისთვის როცა ვერ ხდება ერჩების დანიშნა რა პრობლემები ექნება ხო ხო კი თა ერთი წუთით რა არც აქ ვერ ხედა ვერაფერს სკანდალურს ცოტა განცხადებას განცხადების ტონი რასაკვირველია ცოტა ხისტია რომელიც პრეზიდენტმა გამოაქვეყნა მაგრამ არის რამოდენიმე ელჩი რომელზედაც პრეზიდენტის თანხმობა არ მიუღია საგარეო საქმეთა სამინისტროს მაგრამ ეს არ არის მთავარი კონსტიტუციაში არის გარკვეული უფლებამოსილებები გადანაწილებული და თუ კი ეს არ სრულდება არ რომელიმე კონსტიტუციური ორგანოს მიაჩნია რომ მეორე არასრულებს თავის მოვალეობას კონსტიტუციის მიხედვით ნებისმიერს იქნება ეს პრეზიდენტი, მთავრობა, პარლამენტი უნდა ქონდეს საშუალება მიმართოს საკონსტიტუციო სასამართლოს. ადრე იყო კანონში გაწერილი რომ თუ კი აქტი გამოვიდა, აქტის გასაჩივრება შეიძლება. ეხლა დაემატა ის რომ ნებისმიერ შემთხვევაში იქნება დღეს ხვალ 10 წლის მერე ნებისმიერ საკონსტიტუციო ორგანოს უნდა ქონდეს საშუალება მოქმედებების ან უმოქმედობის გამოც მიმართოს საკონსტიტუციო სასამართლოს არა ვინმეს გამტყუნებისთვის, არამედ განმარტებისთვის თუ რას წარმოადგენს კონსტიტუციის მოთხოვნა ამა თუ იმ ორგანოს მიმართ. გასაგებია თქვენთვის. პირადა თქვენთვის გასაგებია. გავიგე ბატონო. საგარეო პოლიტიკის განხორციელებაში პრობლემები იქნება. გამიშოთ. როდესაც არ ხდება კონკრეტული რჩების დანიშნა დიპლომატიური მისია. ა? მალადეს. აი. აი ეს არა, ეცეთ რა არის, ხო, რასაკვირველია ახლა ეს სკანდალს მოწურებული მედიაციურზე ამას წარმოადგენს როგორც რაღაცა უბედურებას, მაგრამ ერთი იცოდეთ, დემოკრატიული სამყაროსთვის, დემოკრატიული ქვეყნისთვის არაფერს არ ნიშნავს ის, რომ კონკრეტულ თემაზე ან კონკრეტულ განმარტებაზე სტრუქტურას ორ საკონსტიტუციო ინსტიტუტს კონდეს განსხვავებული აზრი. თუ საჭირო იქნება
მიმოწერის გასაჯეროვება რასაკვირველია, ესეც უნდა მოხდეს, ვინაიდან სტრუქტურა არ არსებობს, რომელიც თავისთვის მუშაობს. ან თავისთვის არსებობს, ყველაფერი ეკუთვნის ხალხს, მათ შორის ინფორმაცია.